Brüsselში იმყოფებოდა საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე იურისტი ედუარდ მარიკაშვილი, რომელიც ახლა ჩვენთან სტუდიაშია და ის გაგვიზიარებს მის აღქმებს, შეფასებებს, რომელიც მოისმინა ბრიუსელში. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით. მადლობა, მოწვევით. პირველ რიგში ინფორმაციისთვის ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ, ვის შეხვდით, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვისთანაც პირისპირ დიალოგის საშუალება მოგეცათ? ბრიუსელში შეხვდით ევროკავშირის თითქმის ყველა ინსტიტუტის წარმომადგენელს, რომელიც მუშაობს საქართველოს საკითხზე და არა მხოლოდ, ასევე ევროპარლამენტ არებს და წარმომადგენლებს საგარეო ქმედებათა სამსახურის, რომლის ასევე მათ მანდატის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის სწორედ იმ ქვეყნების მდგომარეობის შეფასების მონიტორინგი, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ გახდნენ ევროკავშირის წევრები და მიიღონ კანდიდატის სტატუსი. ხო, საქართველოს მე რაც ვნახე ჩამონათვალი ამ ადამიანებისა მარტის ბოლოს ერთ-ერთი პროგრამის საშუალებით ევროკავშირის მხრიდან როგორც ჟურნალისტი ვიმყოფებოდი სწორედ ამ ადამიანებთან პირისპირ ფორმატში შეხვედრების გამართვის მიზნით მივიღე მათგან ძალიან კულუარული ახლო ინფორმაცია, რომლის გასაჯაროებაც ბუნებრივი არ გვაქვს, თუმცა მათ მითხეს, რომ აი დღეს, რომ ჩვენ გქონდეს მისაღები გადაწყვეტილება სტატუსთან დაკავშირებით, ვერ მივანიჭებდით საქართველოს ამ სტატუსს, მაშინ ამის მიზეზად დასახელდა რუსული კანონპროექტის ინიცირება. დღეს რა გითხრეს? ხო, ну, შეფასებები შეიძლება ინდივიდუალურ პირებს ცოტა სხვადასხვა გვარი ქონდეთ, თუმცა ძირითადი ხაზი და მიმართულება არის ძალიან დიდი წუხილი საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ანუ რაც უნდა ითქვას აუცილებლად არის ის და მათი დამოკიდებულების მას უნდა გაესვას ხაზი, რომ ისინი არიან ასე ვთქვათ მოწოდებულები იმისკენ, რომ საქართველოში დაინახონ გარკვეული პროგრესი, რომ მათ მიეცეთ შესაძლებლობა, რომ ხარი დაუჭირონ ან და რეკომენდაცია გაუწიონ საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობას. ანუ ეს მოცემულობა განსხვავდება ქართულის ნებისმიერ წარმოდგენილი სურათისგან, რომელიც ამბობს, რომ თითქოს მათ ყველაფერი გააკეთეს და ამ ეტაპზე უკვე ჯერი არის ევროკავშირზე და მის ინსტიტუტებზე. ეს ასე არ არის, იმიტომ რომ პირველი, ვინც უნდა გადადგას ნაბიჯები და ვინც უნდა მიიღოს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, ამ ეტაპზე ამ მოცემულობით არის საქართველოს ხელისუფლება, რომელიც დღითი დღე აუარესებს მდგომარეობას საქართველოში, მათ შორის 12 პუნქტის ფარგლებში მისაღებ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით და იმ საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის ტექნიკური ნაწილი, თუმცა პოლიტიკური კონტექსტიც მნიშვნელოვანია დამეთანხმებით, მათ შორის რუსული ქორწილი, ხო? ტექნიკური, თლად ტექნიკური საკითხი არ არის, ან 12 პუნქტში არის გამოყოფილი ფუნდამენტური ძირითადი საკითხები, რომლებიც ადამიანის უფლებებს და პოლიტიკურ მდგომარეობას საქართველოში და ასევე მედიის თავისუფლებას უკავშირდება. ანუ ეს არის ფუნდამენტური ძირითადი საკითხები, ამის მიღმაც კიდევ არის მოლაპარაკებები საკითხებზე გაწერილი და გარდა ამისა არის პოლიტიკური კონტექსტი. პოლიტიკური მდგენელიც ექნება, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებებს, თუმცა არა რომელიმე ცალკე აღებული ან ერთი ან მეორე. ძირითადი ასე ვთქვათ, რუკა, რომელთაც ხელმძღვანელობს ევროკავშირი და მისი სტრუქტურები არის 12 პუნქტი და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ხელისუფლების მიერ პროგრესის და მნიშვნელოვანი დინამიკის გამოვლენა. რასაც ვერ ხედავენ ამ ეტაპზე ევროკავშირის სტრუქტურების წარმომადგენლები, ევროპარლამენტარები, არის საქართველოს ნების პოლიტიკური ნების არ არსებობა, უფრო სწორედ ის ვერ ხედავენ ნების არსებობას, იმიტომ რომ მას შემდგომ რაც ჩვენ ასე ვთქვათ მოგვენიჭა პერსპექტივა ევროკავშირის გაწევრიანების და იმ ეტაპზე უარი თქვა სტატუსის მოინჭებაზე, მას შემდეგ მდგომარეობა სულ უფრო და უფრო უარესდება. ანუ დინამიკა დადებითისკენ არ ვითარდება და ეს გადაწყვეტილება, რომელსაც იღებს ქართული ოცნება, სულ უფრო და უფრო აშორებს საქართველოს ევროკავშირისგან. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ასევე არის ის, რომ საქართველო ამ ნაბიჯებით კარგავს თითქმის ყველა მეგობარს ევროკავშირში და ევროკავშირის სტრუქტურებში და იმ გუმხურვალე ადამიანებს, რომელსაც უნდათ, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ეს პასუხისგებლობა მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ოცნებაზე არის ამ ეტაპზე. ჩვენ 12 პუნქტთან დაკავშირებით ყველაზე პრობლემურ პუნქტებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, მაგრამ ძალიან ზოგადად რომ შევეხოთ ისე პოლიტიკურ ნაწილს, იყო თუ არა გამახვილებული ყურადღება სანქცირებული მოქალაქეების, მათი ოჯახის წევრების, რუსი ჩინოსნების ვიზიტზე საქართველოში? ეს უხედები, ერთი რაც უნდა ითქვას აუცილებლად, რომ ყველა ის წარმომადგენელი, ვისაც შეხვდით, არის დეტალურად ინფორმირებული საქართველოს მიმდინარე მოვლენებზე. ეს არ არის ისე, რომ თითქოს ჩვენ რამე ახალი ჩავიტანეთ, ახალი ინფორმაცია ჩავიტანეთ და ასე შემდეგ. მათ ყველაფერი იციან ძალიან
ან ზედმიწევნით ყველა განცხადება, ყველა შეფასება, ყველა ნაბიჯი, რომელსაც ქართული ოსნება დგავს და რა პროცესების მიმდინარეობს საქართველოში, მათ შორის ძალიან დიდი წუხელები გამოვითქვა ფრენების აღდგენასთან, დაწყებასთან დაკავშირებით და ასევე მათ შორის ლავროვის ოჯახის ვიზიტთან დაკავშირებით. ამ ბოლო საკითხზე დამოკიდებულება არის ისეთი, რომ მაშინ, როდესაც ქართული ოსნება ამ ნაბიჯს, ანუ ამ ერთგვარ თანხმობას, რომ ისინი შემოსულიყვნენ საქართველოში და აქ ყოფილიყვნენ, როდესაც ფუთავს ისე, რომ თითქოს უარი მათ შემოსვლაზე იქნებოდა ადამიანის უფლებების დარღვევა, მაშინ რატომ არ არის ადამიანის უფლებების დარღვევა, მაგალითად იმ ადამიანების არ შემოშვების საკითხი, როგორებიც არიან ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც რუსეთიდან შემოდიან და მათ უარი ეთქმებათ ხოლმე საქართველოს შემოსვლიდან. ძირითადად პუტინის კრიტიკოსები არიან და ესეც ბევრ ამაზე მიაჩნია. ეს ორმაგი სტანდარტი, ერთგვარი ორმაგი სტანდარტი და გამართლება მათი საქართველოს ხელისუფლების გარკვეული კავშირებისა და დაახლოების რუსეთის ხელისუფლებასთან და გამოვლენილი ამ ნაბიჯებში არ აღიქმება ისე, როგორც წარმოდგენასაც სურს ქართულოს ცნებას საზოგადოებისთვის. რაც შეეხება 12 პუნქტს, ერთ-ერთი მთავარი საკითხი შეიძლება ითქვას, რომ სასამართლოა პლუს ეს საკითხი კიდევ უფრო აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც დასანქცირდნენ ამ სასამართლო კლანის წევრებად მიჩნეული პირები. იყო თუ არა ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემური საკითხი? წამყვანი თემები არის მედიის თავისუფლება, მართლმსაჯულების მდგომარეობა საქართველოში, ასევე მაგალითად სამოქალაქო ორგანიზაციების ჩართულობის საკითხი ამ პროცესებში, რომელიც 12 პუნქტის შესრულებას უკავშირდება. მედიის თავისუფლება რო დავიწყოთ, თითქმის ყველა თანხმდება, რომ ძალიან დიდ პრობლემას ჩვენ ქვეყანაში წარმოადგენს, განსაკუთრებით ნიკარაგუაში. უსაფუძვლო პატიმრობა, ძალიან კარგად არიან ინფორმირებული ნიკარაგუაში. უსაფუძვლო პატიმრობა და ამ კონტექსტში, აი რაღაცემ დაწყებისასაც თქვენ საუბრობთ ამაზე, ძალიან დიდი როლი ეკისრება საქართველოს პრეზიდენტს, იმიტომ რომ მას აქვს ყველა ფაქტობრივი სამართლებრივი ბერკეტი და საფუძველი იმისთვის, რომ მან მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და შეიწყალოს ნიკარაგუა და ამით კიდევ ერთი ბარიერი მოუხსნას ჩვენ ქვეყანას ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. რაც შეეხება მართლმსაჯულების საკითხს, მართლმსაჯულებაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი პრობლემა საქართველოში, ამას საკითხს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ის ადამიანები, ვისაც ჩვენ შევხვდით, მათ შორის შეფასებებშიც ეს საკითხი რა თქმა უნდა იქნება გათვალისწინებული, იმიტომ რომ 12 პუნქტის ნაწილია. Ну მე მგონია, რომ ამ მიმართულებით გარკვეული პოზიტიური დინამიკის დანახვა არც აქ და არც საერთაშორისო დონეზე ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ ეს ნაბიჯები არ იდგმება ან თუ იდგმება მხოლოდ ან მხოლოდ ფორმალურად თვალისასახოვად იმისთვის, რომ ქართულ აუცილებლად რაღაც ჩაიწეროს ქულები და თქვას, რომ თითქოს რაღაცები შეასრულა, რაც შემდგომ არ უკავშირდება ფუნდამენტური პრობლემების გადაჭრას. და ასე თვალისახვევა ძალიან რთული არის, მოტყუებით რა თქმა უნდა ვერაფერს ვერავის ვერ მოატყუებ და ძირითადად მიმართულება და ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები არსებობს სწორედ აი ფუნდამენტურ პრობლემებზე მართლმსაჯულებაში, რომელზეც ჩვენ ყველანი ერთად საუბრობთ. ნიკარაგუის პატიმრობასთან დაკავშირებით ხომ არ დაგრჩათა შთაბეჭდილება, აღქმა იმგვარი, რომ ამ პირებს, ვისაც თქვენ ბრიუსელში შეხვდით, ჰქონდათ ამ თემაზე კომუნიკაცია საქართველოს პრეზიდენტთან და გარკვეული სიგნალები სალომე ზურაბიშვილისგან მიიღეს? ხო, არ ვიცი, ესეთი ინფორმაცია ვერ გეტყვი რაფერს, თუმცა ყველგან გაესვა ხაზი იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტს აქვს ძალიან დიდი როლი ამ პროცესში და ყველა ხედავს ამ როლს, განსაკუთრებით მის განცხადებებიდან გამომდინარე, რომელსაც ის ბოლო პერიოდში აკეთებს. და ჩემი შეფასება არის და სამოქალაქო ორგანიზაციების შეფასებაც და დამოკიდებულებაც არის შემდეგი, რომ ამ განცხადებებს სჭირდება ქმედებებთან თანხვედრაში მოყვანა და სჭირდება კონკრეტული ქმედებების გადადგმა, იმიტომ რომ საუბრით, მხოლოდ საუბრით არ ხდება 12 პუნქტის შესრულება. ჩვენ შეგვიძლია დავსხდეთ ყველა ერთად, მათ შორის ხელისუფლებამ და ისაუბროს, რომ ის ასრულებს და სურს, რომ ეს 12 პუნქტი შეასრულოს, თუმცა თუ კი ამ ყველაფერს არ მოყვება ქმედებები, ნაბიჯები, რომელიც იქნება მიმართული სწორედ აი ამ ძირეული საკითხების გადაჭრისკენ, რეფორმების გატარებისკენ, მათ შორის ნიკარაგუის შეწყალებისკენ, ეს ვერცერთ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება პროგრეს ან პოზიტიურ დინამიკად 12 პუნქტის შესრულების ფარგლებში. რაც შეეხება ჩვენი ხელისუფლების პოზიციონირებას პარტნიორებთან ურთიერთობებში, საჯარო დისკუსიების გარდა, რასაც ვხედავთ, საჯარო პოლემიკის გარდა, თქვენ დღევანდელ ბრიფინგზე, როცა შეაჯამეთ ვიზიტი ბრიუსელში, აღნიშნეთ, რომ პარტნიორებმა თქვეს ასეთი რამ, თითქოს მოლდოვა, უკრაინა
Ucraina ძალიან აქტიურად ჩადიან ბრიუსელში, ევროპის სხვადასხვა დედაქალაქში, რომ გააგრძელონ პარტნიორებთან თანამშრომლობა ურთიერთობას სტატუსის მიღების მიზნით. საქართველოს ამას არ აკეთებს, ან ნაკლებად აკეთებს, პასიურ როლს ირჩევს და თუ კი კონტაქტი აქვს, ძირითადად მხოლოდ საყვედურებით შემოიფარგლება და აგრესიული რიტორიკით. რა იგულისხმებოდა აი ამ შეფასებაში, რომელიც დღეს ბრიფინგზე მოვისმინეთ? Კი, ანუ ის განცხადებები, რომელსაც ხელისუფლების წარმომადგენლები, ქართლოსნების წარმომადგენლები აკეთებენ, თავდასხმები ევროპარლამენტის წევრებზე, ზოგადად დასავლეთზე და ასე შემდეგ, ეს ძალიან ცუდად აღიქმება, იმიტომ რომ თუ კი გინდა შენ ადამიანებთან და ინსტიტუტებთან მეგობრობა, მაშინ შენ ამ ტონით მათ არ უნდა ესაუბრებოდე, ამიტომ ისინი ამ განცხადებებს შეერთებული ლოგიკას ვერ ხედავენ იმ გაცხადებულ, ასე ვთქვათ, ფორმალურად გაცხადებულ მიზანთან, რომელსაც ქართული ოსნება საზოგადოებას წარმოუდგენს, რომ მას თითქოს დასავლეთ ევროკავშირი სურს. რაც შეეხება პასიურ როლს, კი ესა კითხი იყო ასევე საუბრის და განხილვის საგანი, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს შესაძლებლობა და არავინ ამას არ უშლის, რომ მას უფრო აქტიური კომუნიკაცია ქონდეს, პოზიციონირება ქონდეს ევროკავშირის ინსტიტუტებთან და პირიქით ისინი მიესალმებიან კიდეც, თუ კი ესეთი ნაბიჯები იქნება გადადგმული, იმიტომ რომ ეს პროცესი არის რაღაც მათ შორის დისკუსიის საგანი, მსჯელობის საგანი და თუ კი აქვთ დამოკიდებულება ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ მათ სურთ სუსტად ისე შეასრულონ ეს 12 პუნქტი, ისეთი ნაბიჯები გადადგან, რასაც ითხოვს ჩვენგან ევროკავშირი, მაშინ ეს კომუნიკაციის ფარგლებში შესაძლოა, რომ გადაწყდეს და მოგვარდეს და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მოლდოვას და უკრაინას აქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია, განსხვავებით საქართველოს ხელისუფლებისგან. Და ეს, რა თქმა უნდა, აზიანებს აი ამ პროცესს, მათ შორის აზიანებს ქართული ოცნების და საქართველოს ინტერესებს ამ პროცესში და ამ მიმართულებით. და ისინი ელოდებიან, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი, მინდა გაუსვა ამას, რომ ისინი ელოდებიან ქართული ოცნების მხრიდან ნაბიჯების გადადგმას. Და აი ასევე უნდა ითქვას აუცილებლად ის, რომ ყველა შეხვედრაზე ხაზი გაესვა საქართველოს მოქალაქეების, ჩვენ მოსახლეობის ძალიან, ასე ვთქვათ, ძალისხმევას, კი ბატონო, შეუმჩნეველი არჩება, არავისთვის არჩება, ეს ძალისხმევა შეუმჩნეველი და ქართულ ხალხს ხედავენ იმ სუბიექტად, რომელიც ყოველთვის ცდილობს, რომ მოაბრუნოს ის უარყოფითი დინამიკა დადებითისკენ და ევროკავშირის ეს სურვილი გაწევრიანების შეინარჩუნოს ყველა გზით. თუმცა უნდა აღინიშნოს ასევე ისიც, რომ ძალიან რთული იქნება მხოლოდ საქართველოს მოსახლეობაზე და ქართულ ხალხზე ხაზგასმით, მხოლოდ ქართველი ხალხის ძალისხმევაზე ხაზგასმით ამ გადაწყვეტილების მიღება, ამიტომ ყველას უნდა კარგად ესმოდეს, რომ ამ პროცესში ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი როლი და ასევე ძალიან ის წარმოადგენს სახელმწიფოს საქართველოს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჯერ კიდე არის დრო დარჩენილი აი ამ გადაწყვეტილებამდე, 5 თვე არის დარჩენილი, 5 თვე არის საკმარისი იმისთვის, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას, პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგას 12 პუნქტის შესრულების მიმართულებით, რაც პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში არის ძალიან რეალური, რომ სწორედ ისე იქნეს აღქმული, ისეთი შედეგები იქნეს დადებული, რომ ეს ჩაითვალოს პოლიტიკურ ნებად ქართული ოცნების, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი საქართველოს. ედუარდ, თქვენ უკვე ორჯერ არასამთავრობო სექტორმა შეაფასეთ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, რომელიც 12 პუნქტის შესრულებას გულისხმობს და თქვით, რომ მხოლოდ ერთი პუნქტი შეიძლება ჩაითვალოს სრულად შესრულებულად. ამ თქვენ შეფასებას იზიარებენ პარტნიორები? ანუ პოზიტიურ ნაწილზეც რომ ვილაპარაკოთ, მათი მხრიდან რა არის აღქმული? კი, დიდ წილად ყველა ის შეფასება, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ დოკუმენტში წარმოდგენილი, სტატუს მეტყვს გულისხმობ, არის თანხვედრაში მათ დამოკიდებულებასთან და ხედვასთან 12 პუნქტის შესრულების მიმართულებით. დიდ წილად ეს საკითხები არის სწორედ ის საკითხები, როგორც პრობლემები, ასევე დადებითი კუთხით შესრულების ნაწილში, რომელსაც ისინი მეტწილად იზიარებენ. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ შეფასების მომზადების დროს მათ განსხვავებული პოზიციები ჰქონდეთ სხვადასხვა საკითხთან, რაღაცებში დაგვეთანხმო, რაღაცებში არ დაგვეთანხმო, თუმცა დიდ სურათში რომ დავინახოთ, ეს მნიშვნელოვანი პრობლემები რჩება ამ ეტაპზე პრობლემებად. პოზიტიური დინამიკაც არის მათი მხრიდან დანახული, მათ შორის თუნდაც ის ერთი პუნქტი, რომელიც ევრო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას და გამოყენებას ეხება. და ბოლოს, რა ვერსიები გამოითქვა? მე მაგალითად მარტში რამდენიმე ევროპელმა დეპუტატმა მკითხა, ჩემი აზრი, რას ფიქრობდი, რატომ დგამს ქართული ოცნება ასეთ ღიად პრორუსულ ნაბიჯებს, მაშინ იგულისხმებოდა
ეგრეთ წოდებული რუსული კანონ პროექტის ინიცირება. აი ამ ნაბიჯებთან დაკავშირებით ამ შეხვედრებზე გამოითქვა მათი მხრიდან ვარაუდი, რა მოტივაცია შეიძლება ამოძრავებდეს ხელისუფლებას, როცა საუბრობთ, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს 12 პუნქტის შესრულების პოლიტიკური ნება. Amis mizezi ra შეიძლება იყოს. Ხო, ამ საკითხზე მეორე ვერსია შეიძლება, რა თქმა უნდა, არსებობდეს სხვადასხვა ხედვა, როგორც ბუნდოვანება, ასევე მკაფიო დამოკიდებულებები, თუ რა შეიძლება ამოძრავებდეს ქართულ ოცნებას, თუმცა ხაზგასასმელია მათი სულისკვეთება და ძალისხმევა მიმართული იმისკენ, რომ მათ დაინახონ კონკრეტული პოზიტიური ნაბიჯები საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული, რათა მათ მიეცეთ შესაძლებლობა და დებით გადაწყვეტილების მიღების. Da, ხშირად კეთდება აქცენტი, რომ აი ხალხის ძალისხმევაზე შეიძლება სწორედ გააკეთოს აქცენტი ევროპამ და გვითხრას და ამ დათქმით მისცეს საქართველოს კანდიდატის სტატუსი ახალი პირობებით, მაგრამ ხაზგასმით აღნიშნოს, რომ ეს იქნება ხალხის დამსახურება და არა ხელისუფლების. Ეს არის რეალისტური სცენარი, შესაძლოა ესეც იყოს ერთ-ერთი განხილვა. Ამ გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში იღებენ წევრი ქვეყნები. Ძალიან რთული არის იმ ინსტიტუტებთან შეხვედრის შემდეგ, რაიმე ამ მიმართულებით ამ სცენარებისთან დაკავშირებით, რაიმე ასე ცალკე აღებული ცალსახად რაიმე დასკვნის გაკეთება, ანუ ეს ინსტიტუტები არიან, ვინც ამზადებენ არსებული მდგომარეობის შეფასების შესახებ დასკვნებს და შემდგომ წევრი ქვეყნები იღებენ ამ გადაწყვეტილებას. სხვადასხვა ვერსია შეიძლება განიხილებოდეს. ხალხის ძალისხმევა, მე ვფიქრობ, რომ ყველას აქვს ეს აღქმული და დანახული, შეიძლება ეს საკითხი გარკვეულწილად ფორმულირების დონეზეც სადღაც გაჟღერდეს, თუმცა ამით არ უნდა დაკმაყოფილდეთ თითოეულ ჩვენგანი საქართველოს მოქალაქეები, ის ადამიანები, ვისაც აგერ 80-90%-ზე მეც აქვს გამოთქმული და დადასტურებული სურვილი ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებისკენ. ანუ ეს არ შეიძლება ჩაითვალოს იმ მოცემულობად, როდესაც ეს მხოლოდ ეს ძალისხმევა იქნება საკმარისი დადებით გაწევრიანების მისაღებად. Ეს ვერ იქნება ასე, თუმცა ამის გარეშეც, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილებები არ იქნება. ძალიან რთული წარმოსადგენია, რაც არ უნდა დიდი იყოს ხალხის ძალისხმევა, როგორ შეიძლება ქვეყანამ მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, როცა მედია მენეჯერი ციხეშია და დასანქცირებული პირები მართავენ სასამართლოს, თუნდაც ეს ცირეკარებული. ძალიან რთული არის წარმოდგენა ხალხის ძალისხმევით, მხოლოდ ამაზე ხაზგასმის სტატუსის მიღება, მაშინ როდესაც საქართველოს ხელისუფლებისგან და პოლიტიკური მართველი პარტიისგან ვერ ხედავენ რანაირი ძალისხმევას პოზიტიურ დინამიკის. ძალიან დიდი მადლობა. ბრიუსელში ვიზიტები, აღქმები, შეფასებები ედუარდ მარიკაშვილმა გაგვიზიარა. ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.